კამერ ჯობათ მეგობრებო. ჩვენ ახლა მოვქსოვოთ მაღალ ყელიანი წინდა. წინდა არის ჩვეულებრივი დაბალ ყელიანი ასეთი მოვქსოვოთ. ქუსლი, წვერი, ტერფი, ყელი, რეზინა, ყველაფერი და დავამთავრეთ აქ, ხო? ახლა მოვქსოვოთ მაღალ ყელიანი წინდა. მე თუ მეტეს თუ ვქსოვთ ჭრელ წინდას, ეს იყოს გინდა ხესურული, გინდა დაშიბავებული ფშაური და თუშური და როგორიც გინდა იყოს, ვქსოვთ მაღალყელიან წინდას და როგორ. ვიცით შევაბად წინდა და მოვქსოვოთ, ვიცით მოვქსოვოთ ტერფი და ქუსლი და ქუსლის შემდეგ ვიცით რომ ვუმატებთ, ხო? აი მაგალითად. ახლა არ დაგაბნიოთ, აქ დაშიბავებულია, იქ ხევსურულია. წინდა წინდაა, ხო? ერთი პრინციპით იქსოვება. გინდ ამ ფერში მოქსოვე, გინდ იმ ფერში. მოვქსოვეთ ქუსლი. ქუსლის შემდეგ ვიცით, რომ ვუმატებთ, ხო? როგორც კი ქუსლი მთავრდება, ვუმატებთ. ვაგრძელებთ შემდეგ ქსოვას. ვქსოვთ, ხო? სადღაც რაღაც ზომა მოვქსოვეთ, აი დაახლოებით აქედან ამდენი და არ აქვს მნიშვნელობა ახლა როგორ წინდას ვქსოვთ, აღარ თქვი, გინდ დავაშიბაოთ, გინდ ხევსურული ორნამენტით მოვქსოვოთ. აუცილებელია შემდეგ კიდევ მატება, მითუმეტეს როცა ვქსოვთ მაღალ ყელიან წინდას. ეს დაშიბავება ვიცით, ხო? მეტავებიან რომ დაშიბავებას ნუ ამბობ დაშიბვარისო, რაც არის, მე ასე ვიცი, ასე ვამბობ, ასე ვისწავლე ქართულად. თქვენ როგორც მოგეწონებათ, მთავარია ქართულად ვისაუბროთ. ჩვენ გვაქვს ვიდეო, როგორ დავაშიბავთ წინდები და როგორ მოვქსოვოთ ეს დაშიბული წინდები. არ ვიცი ახლა ეს სად რა არის აქ. როდესღაც ვქსოვდი ამას თუ სიმართლე რო გითხრათ, როდესღაც, როდის მიტოვებული მაქვს, აი ეს არ ვიცი, ალბათ როცა ჩავწერე ბოლო ვიდეო ამ თემაზე. ყველაფერი აქ არის თავის ადგილზე, ამოვძებნი და გავაგრძელებ, ხო? აი ასე. რამდენიმე ვიდეო გვაქვს, არ ვიცი, ჩაწერილი რამდენი ამ თემაზე დაშიბვა. შეგიძლიათ მოძებნოთ ჩვენთან და ვისაც დაინტერესებს, რა თქმა უნდა. ეს წვრილმანი ძაფები ყველაფერი შიგით უნდა შეაბრუნოთ, კარგად ჩააბათ, მერეთ დაამაგროთ და ზედმეტები ჩამოაჭრათ და გაასუფთავოთ. რომ ასეთი ბანძლი ბუნძლები არ დარჩეს მერე აქ შიგნით. ძალიან ძალიან სუფთად უნდა დატოვოთ, ამიტომ კარგად დაამაგრეთ, როცა დაამთავრებთ ქსოვას. ახლა რატო ვქსოვ მე ამას?
ვაგრძელებთ ჩვენ ქსოვას და რაღაც მომენტში მე ნაპირებში ვუმატებ. რა თქმა უნდა ნაპირებში და არა გვერდებში. Და არა ერთდროულად. Დავუშვათ ორ ჩხირზე აქ და იქ ეხლა ვუმატებ, შემდეგ კიდე როდესღაც ორ ჩხირზე აქ და იქ შემდეგ და ასე შემდეგ. ესაც აქ არის თავის ადგილზე, იმედი ახლა მეყოფა. აი ასე. ძირეულად და ძალიან კარგად მაქვს ახსნილი დაშიბავება. ვიდეოებში თუ დაინტერესდებით, ახლა აქ ისე გავავლეთ თვალი, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ეს წინდები დამჭირდა. რომ ეს ვიდეო ჩამეწერა ახლა, ნაწილ-ნაწილ მოქსოვილი მჭირდებოდა. ორი, ოთხი, ექვსი, რვა, ათი თვალი მაქვს. აქ რო ვუმატე, ორი, ოთხი, ექვსი, რვა, ათი, თორმეტი თვალი მაქვს. გადავანაწილებ. იქ თუ თორმეტი თვალი მაქვს და აქ ათი, გადმოვიტანე ერთს შემდეგ. ისე რომ ყველა ჩხირზე მქონდეს ერთნაირად. აქ რამდენი გვაქვს? 2 4 6 8 10 11. აქ არ ვუმატებ და ვუმატებ სადაც ნაკლები მაქვს. 2 4 6 8 10 2 4 6 8 10 12. აი ასე გადმოვიტან, რომ ყველა ჩხირზე მქონდეს ერთნაირად. ახლა აქ ვუმატე ხო თან? ორი თვალი ვუმატე ახლა. ორი თვალი, ესე იგი ქვემოთ მქონია ნამატები და ახლა ყველგან მაქვს 11-11 თვალი. აი სად ვარ? ქუსლთან ვარ ახლოს. ვაგრძელებ ქსოვას, ვაგრძელებ ქსოვას. ამას დავტოვებ, რადგან ახლა აქ ვიდეოში ამდენს ვერ მოვქსოთ და სწრაფად. აი ვაგრძელებ ქსოვას და სად ვარ? ქუსლიდან უკვე აი რამ სიმაღლეზე ვარ? ვქსოვ აი ასეთ მაღალ ყელიან წინდას, ხო? და რა გაითვალისწინეთ, როცა ქსოვთ ორი ფერით, ქსოვთ ხესურულ წინდას თუ თუშურ წინდას თუ სულ სხვა რაღაცას, მაგრამ ქსოვთ ორი ფერით. დაამთავრეთ ერთი ფერით ქსოვა, დაიწყებთ სხვა ფერით ქსოვას. არა აქვს მნიშვნელობა ერთი რიგი მოქსოვე ეს თუ ათი რიგი მოქსოვე. იწყებს სხვა ფერით ქსოვას აუცილებლად. აქედან ვიწყებთ ხო ახლა ჩვენ ქსოვას? აი წინა ჩხირს, სადაც დავამთავრე მე ქსოვა, რიგი შემოვუარე, ერთი რიგი,
თუ რამდენიც მოვქსოვე და მორჩი და ამძაფს ვტოვებ. აი აქ, ამ ჩხირს მოვახვევ. ამძაფს, რომლითაც ვიწყებ ქსოვას და დავტოვებ როგორც თვალს ასე. და მე ამ ფერით ვიწყებ ქსოვას ახლა. თან ახლა აუცილებლად აქ კი არა, უბრალოდ ორი თემა მოხდა ერთად და აგეხსენით. აი რამ სიმაღლეზე ვარ ქუსლიდან და მე ვუმატებ კიდე აქ თითო თვალს. ხო ვუმატე წეღან აქ. ეხლა აი აქ ვუმატებ. რა თქმა უნდა, კუთხეში და არა გვერდში. კუთხე არის აი აქ ნაპირი და შუა გვერდი აქ არის, აქ არ უმატოთ. აი აქ არ ვუმატებ ახლა. აქ ხო ვუმატე, მე დასაწყისში ჩამოვედი და აქ არ ვუმატებ. რო შემოვტრიალდები, აი ახლა ვუმატებ ისევ ჩხირის დასაწყისში მეორე მხარეს, აი აქ კუთხეში. გამომივა მე ამ რიგზე, ახლა როგორც ვქსოვ, ორი თვალის მატება, ხო? და არ ვუმატე ახლა, მე გავაგრძელე ქსოვა. ახლა 4 თვალი რომ ვუმატო ერთდროულად და ძალიან რო არ გამოვიდეს ეს ნაპირები და არ შეეტყოს, ხო? ამიტომ მხოლოდ 2 თვალს ვუმატებ, მაგრამ აქ დასაწყისში და იქ დასაწყისში, სხვადასხვა მხარეს. დამრჩა 2 ჩხირი, რომელსაც შემდეგ 2-3 რიგის შემდეგ გადავლის შემდეგ ვუმატებ. რო ერთდროულად არ გამომივიდეს მატება. აი ნახეთ მეგობრებო, მე ეს ძაფი ხო დავტოვე აქ როგორც თვალი. ეს ცალკე არ მოიყვანოთ, გამოგივათ აქ ცალკე თვალის მატება და წავა და წავა ეს მატება. რამდენჯერ ფერს შეცვლი, რამდენჯერ რო ასე დატოვო. ამიტომ აი ასე უნდა ამოიყვანოთ. ასე არა. აი ასე. ამ შემთხვევაში დააკვირდით, ფერი გადაებმება ფერს დასაწყისში. და აი როგორც არის ეხლა აქ ყველგან. არის ხო ერთ რიგზე ფერია გადაბმული, ხო? სხვა შემთხვევაში ეს ფერი გაგექცევათ აი ასე წავა. ამას რო დატოვებ და აქედან რო დაიწყებ, ხო? ეს სხვა მხარეს ზევით მოხდება. ფერი რო გადააბა ფერს, ამიტომ აი იმისთვისაა საჭირო ეს თვალი აქ, როცა ფერის ქსოვას იწყებ, ბოლო თვალთან ერთად ამოიყვან. ახლა რა გვაქვს აქ ჩვენ სქემაში? ისევ ერთი თეთრი. აი შემოვტრიალდი. ეს ძაფი დავტოვე და ისევ ვიწყებ ახალ ფერს. ისევ დავტოვებ მე ამას. ნებისმიერი ფერი უნდა გადავაბა, ხო, ერთმანეთს. აი ასე. როცა იწყებთ ახალი ფერით ქსოვას, აი ასე შემოახვევთ და დატოვებთ. როცა ვქსოვთ მაღალ ყელიან წინდებს, აუცილებლად გჭირდებათ აი ასე მატება თვლების ალაგ-ალაგ და არა ყველგან.
რადგან მაღლა მუხლამდე წივი უფრო სქელია, სხვილდება, ხო? ამიტომ ის წინ და ხო უნდა მოერგოს არა ფეხს. სულ რომ დასაწყისიდანვე რო ქსო 12 თვალით თუ 10 თვალით ასე გააგრძელო, ეს წინ და ზევით და ზევით ძალიან პატარა გამოვა, ხო? ახლა მე მჭირდება თეთრი ძაბი კიდე. ახალი ძაფი უნდა ჩავაბა ახლა და აი გაჩვენებთ ნასკვის გარეშე როგორ შეიძლება დაამატო ძაფი. გათავდა ძაფი, გჭირდება რომ დაამატო, ხო? მაგრამ არ გინდა რომ ნასკვი გააკეთო. აი ასე, დაამატე მეორე ძაფს და აი ასე ამ ნაპირებს რო არ დაგეშალოს აქ. აი ასე. ყოველ თვალის ამოყვანის შემდეგ ჩამოაყოლებ. აი ასე მოახვევა, გამოიყვან თვალს. ეს დამაგრდება, ეს აღარსად არ წავა ჯერ. ერთიც და მეორეც და ზედმეტი მოაჭერი. აი მოვედით, მე აქ თეთრი ძაფი ხო დავტოვე რომ მოვახვიე. აი ერთა დამოვიყვან ახლა. გადაებმება ფერი ფერს რიგზე. ახლა რას ვაკეთებთ? ახლა მოგცოთ ერთი თეთრი, ერთი შავი. შეგიძლიათ ორი რიგის შემდეგ, სამი რიგის შემდეგ ახლა ვუმატებ მე. აქ ხო ვუმატე წეღა დასაწყისი, ჩხირის და გვერდის დასაწყისი, ახლა ბოლოში ვუმატე. აქაც და იქაც მეორე მხარეს. აი ეს. რო ყველა ჩხირზე ერთნაირად მქონდეს თვლები. ერთნაირი რაოდენობა. თვლებს უმატებთ იმის მიხედვით, როგორ თხოულობს ფეხი, ხო? ახლა შეიძლება ზოგს აქვს სხვილი წვივი, ზოგს უფრო თხელი, წვრილი, როგორ თქვა. როგორც მოითხოვს ფეხი, ისეთნაირად ახლა შეიძლება მოგსოვო წინ და ეს აი ეს მაგალითად ეხლა რასაც გსოვ, ხო? მაღალყელიანი წინ და ეხლა ეს ვიღაცას განიერი ექნება, ვიღაცას კარგი ექნება, ვიღაცისთვის კიდე ვიწრო იქნება უფრო და კიდე უნდა აქედანვე სიგანეში მატება. თუ თქვენ თვიქსოვთ იმის მიხედვით გაითვალისწინებთ როგორი გჭირდებათ, არი მაგალითად რო ქსოვენ და ყიდიან, უნდა მოქსოვო სხვადასხვა ზომა. როგორი მოთხოვნაც იქნება, ისეთი უნდა აი აქ უნდა უმატო.
ისეთი უნდა გქონდეს, ხო? არ შეიძლება არც ორი ფერით ნაკსოვი როცა წინდა, არც ხევსურული წინდების, არც ის ფშაური დაშვებული, არც თუშური, როგორც მოქსო წინდას და ჩაიცვამ, ეს არ უნდა დაიჭიმოს ახსე ძალიან ფეხზე. ფეხმა არ უნდა გაწელოს ძალიან და ვერ იცვამდე. და თუ ასე შემოგიჭდო ფეხზე, არც სქემა ჩანს, არც სილამაზე შემდეგ და არის აი ასეთი რაღაც. და ვერც მოიხდენს მომხმარებელი, რა თქმა უნდა, ვინც იქნება. ახლა ვუმატე კიდე ორი ჩხირი და მაქვს ყველგან უკვე ერთნაირი რაოდენობის, ხო? მე გავაგრძელებ ახლა ჩვეულებრივად ქსოვას, ვქსოვ მაღალყელიან წინდებს. და სადაც იქ მოითხოვს კიდე და იქნება საჭირო, კიდე ვუმატებ. აი ასე ამ წესით. ერთ რიგზე ვუმატებ ორ თვალს სხვადასხვა მხარეს. შემდეგ ერთ რიგზე ვუმატებ კიდე მომდევნო ორ თვალს სხვადასხვა მხარეს, რომ ყველა ჩხირზე თან ესაც უნდა განსაზღვრო ერთნაირი რაოდენობის თვლები მქონდეს. ახლა რამდენი თვალი დააყენო, რამდენი თვალით მოქსოვო, რამდენ თვალზე მოქსოვო, ამას ვერ განსაზღვრავ ასე. არის ძაფი, ბევრი თვლები ჭირდება, წვრილი ძაფია, არის ძაფი სხვილია და ცოტა თვლები ჭირდება და გამოდის იგივე ზომა, ხო? რასაც ქსოვ. ამიტომ თვლების ასე ვერ განსაზღვრავ. დაახლოებით საშუალოდ უნდა გადათვალო და იანგარიშო. საერთოდ ძირითადად წინდები ვიქსოვეთ უკეთესია ძაფით, რომელიც იქსოვება 4 ნომერით ჩხირებით, რომელსაც აწერია, რომ იქსოვება 4 ნომერით ჩხირებით. ასეთი ძაფით ქსოვეთ უმეტესად საერთოდ წინდები. აშე შეხედეთ ახლა, ვუმატეთ ჩვენ აქ, ხო? არც ეტყობა რომ ვუმატეთ, მაგრამ გაიწევს თანდათან ახლა ეს. უცბად რომ ვუმატო 4-ვე თვალი ერთ რიგზე. ეს ძალიან გაიწევს აქ და გამოჩნდება კიბესავით რაღაცნაირად. ახლა მიდის ეს ასე რო იტყვიან თანდათან მიყვება და განზე მიდის, როგორც ფეხს დაჭირდება და როგორც ფეხი მოითხოვს. ერთი სიტყვით, ქსოვთ, ვაგრძელებთ ქსოვას, ქსოვთ მაღალყელიან წინდას. მოვქსოვეთ ჩვენ სიმაღლე, რამდენიც გჭირდებოდა წინდის. მუხლებამდე ვქსოვთ და უშოთ მაღალ ყელიან წინდას. აი, ქუსლიდან თანდათან აქ ვუმატეთ პირველი, სადაც ვიყავით, შემდეგ სადღაც აქ ვუმატეთ, ხო? აი, დაახლოებით, აჰა, მოდი ნახოთ. აი, აქ არის ქუსლი. აი, დაახლოებით აქ გვიმატები. აი, სადღაც პირველად აქეთ ვუმატეთ. წვივზე ვუმატებთ, სიმაღლეში ვქსოვთ წინდას. აქ შემდეგ თუ დაგჭირდებათ და მოითხოვს წინდა, მოითხოვს ზომა უფრო სწორად, კიდე უმატეთ ზევით. თუ არ იქნება საჭირო, არ უმატოთ. თუ არ იქნება საჭირო, აქაც არ უმატოთ. წეღანაც თქვი, ხო, გააჩნია ზომას. ამოვედით ახლა, ჩვენ ყველაფერი მოვქსოვეთ, ვამთავრებთ და ახლა გჭირდება რა. უნდა მოვაქსოვოთ ორმაგი რეზინა აუცილებლად, მაღალყელიან წინდას, რომ ეს არ, როცა ჩაიცვამ, ხო, მოძრაობაში არ ჩამოიჩაჩოს ასე ქვევით, არ ჩამოცურდეს,
და რა უნდა ქნა? უნდა მოვაქსოვოთ ორმაგი რეზინა, რომ ორმაგ რეზინაში შემდეგ გავუყაროთ რეზინა, ნამდვილი რეზინა, რომელიც დაიჭერს ამას. Და ამას როგორ მოვაქსოვთ ახლა? ხო, ერთი რამე იცოდეთ. დააკვირდით ახლა. წინდას, ნებისმიერ წინდას როცა ქსოვთ, აქვს გარეთა მხარე და შიგნითა მხარე. რას ნიშნავს? ფეხის გარეთ. აი, გარეთა მხრიდან ფეხზე ასე ხო ჩაიცვამთ წინდას? ასე ხო ჩაიცვამთ, არა? აი, ეს უნდა იყოს გარეთა მხარე. და რა არის ახლა ეს? რას ნიშნავს? რატო უნდა იყოს ეს? და რატო არ შეიძლება იყოს ეს? ყოველთვის ძაფიჩავით ერთ მხარეს. ქსოვა დაიწყეთ ერთი მხრიდან, ერთი და იგივე მხრიდან. ძაფიჩავით ერთი და იგივე მხარეს. ეს ლურჯი ძაფი აქრო ჩავაბი მე, ამ წვანე ძაფს ისევ ამ მხარეს აქ ჩავაბამ და არა აქ. ძაფს ჩვენ ჩავაბამთ და ვიწყებთ ქსოვას, არა შუა და გვერდიდან, აი აქ შუადან, აი აქ ნაპირიდან, ხო? და აუცილებლად ყოველთვის ერთ მხარეს. სულ ასე ამოყევთ, სულ ერთ მხარეს დაიწყეთ ქსოვა და ერთი და იგივე მხარეს ჩააბით ახალ-ახალი ძაფი. და არა ამ აქედანაც და იქიდანაც. სულ ერთ მხარეს. და ახლა ჩვენ კი გადავაბით ისე ძაფი ერთმანეთს რიგზე, რომ არაცდეს ერთმანეთს, მაგრამ არის აი მაგალითად ახლა სქემა. მოვიდა ისე, რომ აი აქ სხვადასხვანაირად მოხვდა, ხო? ეხლა ეს ნაპირია და ასე გამოვიდა, აქ ვერაფერს ვერ გავაკეთებ მე. ეს ახლა, აი ეს. აქეთ რომ მოხვდეს და გარედან იყოს, არ მოგეწონება, ხო? შენ რო დაინახო სხვასაცვია ისეთი წინ და არ მოგეწონება. ამიტომ ეს ყოველთვის ეს მხარე აქ შიგნით მხრიდან მოაქციეთ ფეხზე. და როგორ უნდა გააკეთოთ ეს? რაც არ უნდა იყოს, აი სხვა სქემაც მაგალითად ახლა არის, რომ ზუსტად მოხდება, ზოგჯერ არის, რომ ერთად კარგად აეწყობა. მაგრამ არის, რომ აი მაგალითად ახლა აქ დარჩა რაღაც არ გამოვიდა ეს. და ეს ყველაფერი ძაფის ჩაბმა და ეს ყველაფერი სქემის შეერთება სულ ერთ მხარეს მოაქციეთ. და შემდეგ როგორ დატოვოთ ახლა ეს შიგით მხარეს? იკითხავთ ახლა, საი და როგორ მოვახვედროთ ასე, ხო? აი მოქსოვეთ ერფი. და მოხედი, ქუსლი უნდა მოქსოვო. ერთს მოქსოვ ახლა ჩეულებრივად, რომელ მხარესაც გინდა მოქსოვ. როცა მოქსოვ მეორეს. აი ახლა. სხვადასხვა ახლა. შეიძლება მოდაში შემოვიდეს, ა, სხვადასხვანაირი წინდები, რას გაიგებ. აი ახლა. მეც მეშველებოდა, არა, სულ სხვადასხვანაირები მაქვს მოქსოვილი. ციტოცალი, ცალცალი არა აქვს. მე ვქსოვ წინდას. სადა აქვს ამას ის? შიგით გარეთა. ყველა წინდას აქვს. და ყველგან ერთნაირად არაცო, ესე კარგა ავაწყვევითო? აი აქედან მაქვს, აი აქ არის. აი ასე დავდოთ ახლა, ესენი დააკვირდით. აი ამას აქეთ მხარეს აქვს შიგითი მხარე, ახლა ამ წინდას აქეთ. აი ასე უნდა იყოს. წინდას რო ჩაიცვამ, აი ეს სუფთა მხარეები გარეთ უნდა მოხვდეს ორივე ფეხს. ერთი წინდა ხომ მოქსოვე? და სულ ერთია ქუსლს, რომელ მხარეს გაუკეთებ? აქ ხო არჩევანი გაქვს შენ, აქეთ გაუკეთებ ქუსლს თუ აქეთ? ერთი მოქსოვე. ქსოვ მეორეს ახლა. ასეც დაუშვათ. ამ მეორე წინდას ვეღარ მოაქსოვ შენ ქუსლს, რომელ მხარესაც გინდა, აქეთ თუ იქეთ. ეს უნდა აი ამ წინდას დაუდო გვერდით და შეამოწმო ორივეს შიგით მხარეს, როგორ სად უხდება. შიგითი მხარეს უნდა მოხვდეს, ხო ეს შეერთებები? ამიტომ იმ მხარეს უნდა მოაქსოვო მეორე წინდას ქუსლი, რო ეს აი ეს გვერდები შიგით მხარეს მოხვდეს ორივე წინდას. გონი მე მეხვდით, არ ვიცი როგორ ახსენე. ამ წინდას მე რო ქუსლი მოვაქსოვე, სულ ერთი იყოს აით მოხვდებოდა და მოვაქსოვე. მაგრამ ახლა მეორეს ვქსოვ, დავდე. ამას შიგითი მხარე აქეთ აქვს. ეს ჯერ ქუსლი არ მომიქსოვია და ვნახე რო აქ აქვს შიგითი მხარე. თუ აქეთ აქვს,
შემოვატრიალებ, ასე დავატოლებ, ხო, ასე ქვია, დავატოლოთ, აი, ა დავაწყვილოთ. და ქუსლს მე ამ ხარეს არ მოვახვედრებ. ისე მოვქსოვ, რომ იქით მხარეს მოხდეს. აი ამ გვერდით. შიგინ იქით იმხარეს. რო ჩავიცვამ ამ წინდებს, აი ესენი იქით არ მოხდეს, არც ამისი და ორივე შიგით მხარეს მოხდეს აი აქ. ერთი სიტყვით. ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ ყოველთვის. არასდროს არცერთ წინდაზე ხო ყველა წინდა წვილი იქსოვება, როცა ქსოვთ ფერებში, არ მოგიხვდეს თეს ფეხის გარეთა მხარეს. აუცილებლად ისე უნდა მოქსოვოთ მეორე წვილი წინდის, მეორე ცალის ქუსლი. ახლა მოქსოვეთ ჩვენ წინდა, მოქსოვეთ ეს ყველა ფერი და ავედით უკვე იქამდე ვქსოვთ რეზინას და ახლა რას ვაკეთებთ? ახლა უნდა მოვქსოვოთ ჩვენ ორმაგი რეზინა. ორმაგი რეზინა როცა იქსოვება, ცოტა მეტთლებს მოითხოვს, ამიტომ როცა ვიწყებ რეზინას, მე აუცილებლად უმატებ აქ რამდენიმე თვალს, 2 3 ცალი ასე დავუშვათ, ორული თვალი რო უმატო ჩხირზე, საკმარისი იქნება. ორმაგი რეზინა ვიცით, ხო? ახლა გინდა წაღმა და უკუღმა აიღეთ და ისე დააყენეთ თავიდან, რომ არ შეგეშალოთ და თუ გინდათ პირდაპირ დაიწყებთ ქსოვას. გავაკეთოთ ახლა წაღმა და უკუღმა, რომ დაუშვათ არ შეგეშალოთ, თან ვუმატოთ, ხო? ახლა ვქსოვ მე 1 თვალი წაღმა, 1 თვალი უკუღმა. პირველი რიგი. აი უფრო რომ გასაგები იყოს თქვენთვის და გაარკვევით წინდაზე როგორ მოვქსოვთ ორმაგი რეზინა. მოვჭით ქსოვას, ვიც გჭირდება რეზინა და პირველი რიგი, როგორ დავალაგოთ და დავიწყოთ ორმაგი რეზინა. 1 წაღმა, 1 უკუღმა, 1 წაღმა, 1 უკუღმა. მოვქსოვ ერთი რიგი. და მოვქსოვ მხოლოდ 1 წაღმა, 1 უკუღმა და ალაგ-ალაგ თუ შეხედეთ 2 ან 3 თვალი ვუმატე ჩხირზე. ახლა ვიწყებ ორმაგ რეზინას. წაღმა თვალს ამოვიყვან. უკუღმა თვალს გადავიყვან, არ მოვქსოვ.
სტაღმა თვალს ამოვიყვან, უკუღმა თვალს გადავიყვან არ მოვგზო. წაღმა თვალს ამოვიყვან, უკუღმა თვალს გადავიყვან, ძაბს შიგნით ვტოვებთ აუცილებლად აქეთ მხარეს. მე სპეციალურად მოვგსოვე ახლა ერთი რიგი წაღმა უკუღმა და რო არ დაიბნეთ თქვენც ასე გააკეთეთ, რო აი გარკვეულიყავით რას ვაკეთებ და როგორ სად როგორ ადავალაგოთ. წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს არ ვქსოვ, ძაბს აქეთ ვტოვებთ. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა, უკუღმას არ ვქსოვ. ეს შემდეგ უკუღმა უნდა მოვქსო, აი უკუღმა მოხდა. წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს არ ვქსოვ, ძაფი აუცილებლად აქეთ ვტოვებთ. ასე მოვქსოვ სულ ამ რიგს. წაღმა თვალს ვქსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს არ ვქსოვ, ძაბს ვტოვებთ აუცილებლად აქეთ. წაღმა, უკუღმა. ეს წაღმა. აი აქ ორი წაღმა მაქვს ახლა და მოსასია მოვ. აი აქ უნდა მოვიდეთ. აი აქ მე ორ თვალს ერთად ამოვიყვან, იმიტომ რომ იქ ორი წაღმა იყო ერთად და არაფრით არ გამოვა მაშინ ორმაგი რეზინა. ერთი თვალი უნდა გავაუქმო, რომ მე ორმაგი რეზინა მქონდეს. უკუღმა ორი ან წაღმა ორი ერთად არ შეიძლება. მქონდა იქ შეცდომა, წაღმა, უკუღმა თვალს ვტოვებთ. წაღმა თვალს ვქსოვთ, უკუღმა თვალს ვტოვებთ, ძაფი აქედან. წაღმა თვალს ვქსოვთ, უკუღმა თვალს ვტოვებთ, ძაფი აქედან. წაღმა თვალს ვქსოვთ. ეს ბოლო ნაპირის თვალია და ამოვიყვა. ახლა ჩვენ თუ ირგვლივ გავაგრძელებთ ქსოვას, მეგობრებო, ერთი რიგი მოვქსოვეთ წაღმა, ხო? უკუღმა თვალი გადავიყვანით. ორმაგი რეზინა ჩვენ ვიცით ასე რო ვქსოვთ პირდაპირ, ირგვლივ არა. გავდივართ, გამოვდივართ, სულ წაღმა ვქსოვთ, ხო? როცა ვქსოვთ წინდას, თუ მოვქსოვთ ამ ორმაგ რეზინას ირგვლივ, მეორე რიგზე უნდა მოვქსოვოთ უკუღმა და წაღმა თვალი გადავიყვანოთ არ მოვქსოვოთ. იგივე როგორც უკუღმა თვალის შემთხვევაში ვაკეთებდით. იმიტომ რომ ერთ რიგზე ერთი თვალი უნდა მოიქსოვოს, მეორე რიგზე მეორე თვალი უნდა მოიქსოვოს. შეგიძლიათ თუ ასე გაგიჭირდებათ,
შეგიძლიათ გახსნათ და დაბრუნდეთ ახლა უკან და მოგსოვოთ ისე, როგორც გახსნილად გსოვთ ჩვენ. აი ახლა ზუსტად ასე მოგსოვ, რომ არ დაიბნეთ და შემდეგ არ გაგიჭირდეთ. თუ ირგული ვრას გულისხმობ, თუ ირგული გსოვთ, ერთი რიგი მოგსოვთ უკუღმა და წაღმას გადავიყვანთ, ერთი რიგი მოგსოვთ წაღმა და უკუღმას გადავიყვანთ. თუ გახსნილად მოგსოვთ, აქედან, აქეთ, აქედან, აქეთ, აქედან, აქეთ, ასე მოგსოთ სულ წაღმა, როგორც ვიცით და როგორც გვაქვს ჩვენ ვიდეო ორმაგი რეზინა როგორც იქსოვება. მოდი ახლა შევბრუნდეთ აქედან, ეს დავტოვოთ გახსნილად. როცა მოგსოვთ რეზინას, შემდეგ ამოვკეროთ ეს ნემსით ჩვეულებრივად, რო თქვენთვის უფრო ადვილი იყოს. ეხლა მე უკან შემოვტრიალდები, არ გადავაბა მაგ, წამოვალ და ისევ წაღმას მოვქსოვ აქეთაც. ხო გამოვა ის უკუღმა, რომელიც მე დავტოვე, ხო? აქედან შემოვტრიალდები მერე და ისევ წაღმას მოვქსოვ. აი ახლა ნახეთ, აქედა რომ მოვდიოდი, ხო ქსოვდი წაღმას, უკუღმა ვტოვებდი, შემოვტრიალდი ის წაღმა, ხო უკუღმა ეხლა აქეთ და ეს უკუღმა, ხო ის უკუღმა, ხო წაღმა აქეთ. ამიტომ ახლა მე აქედაც წაღმას მოვქსო. რო თქვენთვის უფრო იოლი იყოს მოსაქსოვადაც და გასარკვევადაც. ჩამევარდოთ. ქსოვ წაღმა, უკუღმა თვალი გადამყავს, არ ქსოვ ძაფს ისევ შიგნიდან ტოვებ. იმ შემთხვევაში ცხოვტოვებდი ჩემ ხარეს ძაფს, ამ შემთხვევაში ცხოვტოვებ ჩემ ხარეს. წაღმა თვალს ქსოვ, უკუღმა თვალი გადამყავს, ძაფს ტოვებ ჩემ ხარეს. წაღმა თვალს ქსო, უკუღმა თვალი გადამყავს, ძაფს ტოვებ ჩემ ხარეს. ამ რიგს მთლიანად ასე მოვქსო. წაღმა თვლებს ვქსო, უკუღმა თვლები გადამყავს, ძაფს ტოვებ ჩემ ხარეს. ეს ნაპირის თვალი ამოვიყვანე. ჩვენ ფაქტიურად გავხსენით, ხო ახლა ირგული ხო ქსოვთ წინდას? ახლა გავხსენით და ქსოვთ იქით და აქეთ. ახლა მოვედი მე ისევ ნაპირში, ხო? ეს რიგი დავამთავრე და მოვედი აქ. აქეთ ხო არ გავაგრძელებ, შემოვტრიალდები ისევ, ჩვენ გავხსენით და ასე ქსოვთ რეზინას, შემოვტრიალდები აქ. აქედან ისევ წაღმა მოვქსოვ თვლებს და უკუღმა თვლებს ისევ გადავიყვა.
ძაბს ისევ ჩემ ხარეს დავტოვე. წაღმართლებს ვქსოვ, უკუღმართლები გადამყავს, ძაბს ჩემ ხარეს დავტოვე. წაღმა ვქსოვ, უკუღმართლები გადამყავს, ძაბს აქეთ ვტოვე. ჩვენ ირგვლივ რო აღარ ვქსოვთ და ვტრიალდებით აქედან და იქედან, გამოდის რო ორივე მხარეს ვქსოვთ. აი ამ წესით მოვქსოვთ ახლა წინდაზე, შეგვიძლია ასე მოვქსოვოთ ორმაგი რეზინა. თუ ირგვლივ აირჩევთ და მოვქსოვთ, ერთი რიგი მოვქსოვეთ, ერთი შემოვლა წაღმართლები, მეორე შემოვლა უკუღმართლები. თუ გახსნილად აი ასე მოქსოვთ, ქსოვეთ წაღმა, ოღონდ აი ერთ მხარეს აირჩიეთ, გახსენით აქედან მიბრუნდით და აქედანაც მობრუნდით და ქსოვეთ გახსნილად. ძაფი ყოველთვის დატოვეთ თქვენ მხარეს. თუ დახურულად მოქსოვთ ირგვლივ ორმაგ რეზინას, ერთ შემთხვევაში ძაფი აქეთ უნდა დატოვო, მეორე შემთხვევაში იქით უნდა დატოვო. ამიტომ იქ ბევრი სირთულის გამო რო ვერ გაირკვეთ და არ გამოგივიდეს ორმაგი რეზინა, აი ასე გახსენით და ერთი მხარეს მოქსოვეთ ასე. ატრიალეთ და მოქსოვთ სულ წაღმას და უკუღმართლებს გადაიყვანთ და ძაბს ყოველთვის აქეთ თქვენ მხარეს დატოვებთ. წაღმას მოქსოვ, უკუღმართველი გადამყავს, ძაბს ტოვებ აქეთ. მოვედი ისევ ნაპირში. ისევ შევტრიალდები აქედან და ისევ გავაგრძელებ წაღმართლების ქსოვას, უკუღმართლებს ისევ გადავიყვა. მოვქსოვეთ მეგობრებო გარკვეული სასურველი ზომა, ორმაგი რეზინა. შეგიძლიათ უფრო მაღალი მოქსოვოთ, გააჩნია ახლა, მაშინ ბრტყელი რეზინა უნდა გაუყარო. თუ არ გინდა მაღალი და პატარა გინდა რეზინა, წვრილი რეზინა გაუყარო, მაშინ ცოტას მოგსოვ, ნუ დაბლა მოგსოვ უფრო ერთი სიტყვით. და ახლა ჩვენ მოგსოვეთ იმხელა, რამხელაც გჭირდებათ, ხო? და გინდათ რომ ქონდეთ წინდას რეზინა. ახლა ჩვენ უნდა გადავყაროთ პირი, აი მინდა რომ გაჩვენოთ რა მოგსოვეთ უფრო სწორად. აი ახლა ამას რო გახსნით, აი შიგით არის აი ასეთი. და გავყრით შიგნით რეზინას ჩვეულებრივად. როგორც გადაკეცო და ჩაკერო, ისე ახლა ეს უბრალოდ მოქსოვ და ლამაზად თავის ადგილასაა ყველაფერი, აღარც გადაკერვა უნდა, აღარც დაზომება უნდა, არაფერი აღარ უნდა. ახლა ჩვენ უნდა დავამთავროთ ეს თვლები, ხო? გადავყაროთ პირი, ასე ვთქვა. წინდას როცა მოგსოვ და პირს გადავუყრი, დაამთავრებ, თუნდაც დაბალყელიან წინდას, თუნდაც მაღალყელიან წინდას, ყოველთვის ეს თვლები ხო ამოყვავს და შემდეგ ეს თვალი ხო გადმოყვავს, ასე. ეს არ მოკაჩოთ და მჭიდროდ არ ამოიყვანოთ. თვალი ფართე და მოიყვანეთ, აი აქ, აჰა, აი ასე, აი ასე. ახლა შავი ძაფი აქვს, მაგრამ იმედია ჩანს. აი ასე, კარგად დიდი თვლები ამოიყვანეთ აქ
თვალი ხო ამოკყავთ და ეს თვალი ხო გადაკყავთ, ამთავრებთ ხო ქსოვას? აი ეს კარგა დიდი თვლები ამოიყვანეთ ეს. შემდეგ თვალს რო ამოიყვანთ, ამას გადმოიყვან, არ მოჭიმოს, არ მოქაჩოს აი აქედან და ეს ძალიან მჭიდრო არ გამოგივიდეს. შეიძლება ყველაფერი კარგად მოქსოვო, მაგრამ აი ეს პირის გადაყრა თუ მჭიდროდ მოგივიდა, ვერ ჩაიცვამ წინდას. ეს უნდა იყოს ძალიან აი ასე ფართე. ამისი არი ფიქროთ, რომ ეს აწავა და რას იზავს. ამას მე რეზინას გავუყრი და ძალიან კარგად დადგება. და როცა დაბარყელიანია წინდა, ხო? და ქსოვ ამას არ უნდა ხო რეზინის გაყრა, მაგრამ აქაც ფართედ გადაუყარეთ პირი, იმიტომ რომ თუ კარგი ძაფია, ეს რეზინა თვითონ მოჯდება აქ კარგად და აქ არაფერი არ იქნება, ეს განზე არ დარჩება. სამაგიეროდ თქვენ წინდას ჩაიცვამთ. თუ ეს ძალიან მჭიდრო მოგივიდა ზუსტად აი ეს ერთი რიგი პირის გადაყრა, წინდას ვერ ჩაიცვა. ამიტომ ეს უნდა იყოს ძალიან თავისუფალი. და უნდა ამოიყვანო, აი ეს თვლები უნდა ამოიყვანო დიდი, აი ასა უსაშველოდ არიზავთ, ხო? Ну, საშუალოდ აი ასე ნორმალურად, მაგრამ არა მჭიდროდ. იცის, როცა აი ასე პირს უყრით, ხო, ეს ასე იკაჩება, თავისთავად პატარა თვლები ამოდის და აი ასე და მე ეს იჭიმება და ვერ ჩაიცვამ წინდას არ არსებობს. აი ასე ამოწიეთ ხოლმე ეს კარგად. კარგად დიდი თვალი დატოვეთ, შემდეგ მეორე და ასე, აი ასე. რო თავისუფლად გამოგივიდეთ პირის გადაყრა, დამთავრება ყელის. აი ასე და წინდის ჩაცმა შეძლოთ. აი ეს. აუცილებლად ფართე და მოიყვანით, დიდა და მოიყვანით ეს თვლები აქ. აი ასე. აი ეს არ მოქაჩოთ, ასე არ გამოიყვანოთ პატარ-პატარა თვლები. აუცილებლად მოგიწევთ შემდეგ დაშლა და თავიდან წვალება. აი ასე. აი შეხედეთ, აი ასე, ძალიან აი ასე უნდა გაიწელოს, ძალიან ელასტიური აი ასეთი უნდა იყოს, რომ მე ჩაცმა შეძლოთ. ამას გავუყრით რეზინას და ეს მშვენივრად მე მოდგება აქ ფეხზე, არაფერს არ იზავს. სამაგიეროდ ჩაცმა შეძლებთ. თუ ეს მოჭიმე, აი ეს თვალი. ხო, აი ეს, რომელიც ამოკლავს. როცა პირს უყრი. აი შეხედეთ, ეხლა აი ეს დავტოვე ასე პატარა. ამოვიყვანე მეორე და ეს უნდა გადმოვიყვანო, ხო, აი ასე. აი ასე პატარა რო დავტო, ამას ვერ ჩაიცმევ. ასე უნდა გამოწიო კარგა ფართედ და ასე გამოიყვანო შემდეგი თვალი. გადაიყვანო, ხო, აი. ახლა ფართედ რჩება და მართლა რეზინას მიყვება ეს უკვე მაშინ. აი ასე. თვლებს ჩვეულებრივად ამოიყვანთ ახლა. პირის გადაყრისას ამ დროს ერთი რიგი კიდე იქსოვება, ხო? ამოიყვან წაღმა თვალს, წაღმა ამოიყვან და გადმოიყვან ამას ფართედ, რა თქმა უნდა, უკუღმა თვალს, უკუღმა ამოიყვან. იმიტომ რომ კიდევ ერთ რიგს ქსოვ. წაღმა თვალს, წაღმა აგერ გადაიყვან. შემდეგ ამას და არ დაგავიწოდეს, რომ ეს ფართედ უნდა ამოიყვანო და უკუღმა თვალს, უკუღმა ამოიყვან. აი რამხელა თვლებს ტოვებ, არა მომყავს მჭიდროდ, რომ შემდეგ წინდის ჩაცმა შეძლო. ამას არასდროს არ ვაქცევთ ყურადღებას და შემდეგ ყველაზე დიდი პრობლემა ესა. და ამთავრე მშვენიერი წინდა მოქსოვე და ვერ ჩაიცვი. სამწუხაროდ მე ისევ თავიდან უნდა დაშალო. აი, ამას გავუყრი რეზინას და ეს მშვენივრად მოჯდება. აი აქ ბოლოს ამას ამოკერავ.
ნემსით გოხტათ, ლამაზად სადაც ახლა ამ ხელაც ინდას მოგხსოთ, ნემსით ამოკერვაც ვიცით ხო, იმ შენ მაშინ და აი ამას გოხტათ, ამოკერავთ აქ, შეკრავთ, რეზინას გაუყრით, დამთავრებთ მთლიანად, გამოგივათ მაღალყელიანი ხევსურული წინდები, ფშაური წინდები. Რა ვიცი, რაც გამოგივათ. წარმატებები, მშვიდობა გქონდეთ ღმერთ თქვენსკენ.